Avcı'da. Hop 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 hop. Ay giyon ahir ahir aşıyor bak. Saygı saygı piço. Ağız es... sa... Giyo bu hamzate. Nahir ah. Es çok iyi ya. Rakasa. Hop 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 saygı saygı çavida giyo çavida. Ama kete. Ва, мияк, бича. Тмошев улияк. Мой, мой. Ау, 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 ау. Ау, ау, ау. Давай, давай, давай. Ва! Ты нам шидобис, мეგობრებო? Могесалმებით. Могесалმებით მე და გიორგი ამ ულამაზესი ადგილიდან, ალგეთის წყალსაცავიდან. მე და გიორგი დღეს გადავწყვიტეთ, რომ ალგეთი აჯობებდა. და ჩამოვედით. შვენიერი ამინდია, არაჩვეულებრივი აი ამინდია. იდეალური სათევზო. იდეალური რა. შეიძლება ითქვას, რომ აი უკეთესაც რო ვერ ინატრებს კაცი რა. ამინდს ფაქტურად შაშანაც. ხო. კი, არ არის ქარი, აი ძალიან ოდნავ სასიამოვნო ნიავია, ოდნავი. ირგვლივ არაჩვეულებრივი ბუნება, მეგობრებო. ეძები საოცარი. კი, და ვითევზავთ ტრადიციულად მიზან მიმართულად ქორჭილაზე სპინინგით და გამოვიყენებთ დღეს გამოვიყენებ ახალ სატყუარებს, ახალი სილიკონის სატყუარები ჩამომივიდა და გავტესტავ რა და პატარ-პატარა ექსპერიმენტები როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე საჭიროც არის საინტერესოა უფრო რა თქმა უნდა მოკლედ ინვენტარის შესახებ ცოტა მოგვიანებით მოგასხსენებთ უკვე როცა ავეწყობით და დავიწყებთ თევზაობას. ახლა კი დავიწყოთ ინვენტარის მომზადება და შეუდგეთ შემდეგ თევზაობას. როგორია გიორგი განწყობა? აი ძალიან კარგი და სასიამოვნო. რა, თავი ესეთ განწყობა შეიძლება რომ არ კონდეს ესეთ გარემოში როცა. კი, ნამდვილად. ახლა დავიწყოთ. მოკლედ მეგობრებო, ავეწყვეთ და ორიოდე სიტყვით მოგახსენებთ ინვენტარის შესახებ. Ну традиционно джигзе виყენებ ხოლმე კომპანია Majorcraft-ის ჯოხს, მოდელი Crosstage. ტესტით 3-დან 15 გრამამდე. კოჭა Shimano Stella 3000-იანი ზომით და მონტაჟი გაყופილი სადავე, ამოვიყენებ ღია ნემსგავებს. იო, აბა შენი ჩემი აღჭურულობა ჯოხი Crazy Fish-ის არიონი 4-დან 18 გრამამდე. 2.60 სიგრძეში, სწრაფ ექსტრა ფასტი წყობის, კოჭა არის Daiwa Fuego 3000-იანი. Ну, მე ჯერ თავიდან მოვსინჯავ კლასიკურ ჯიქს 7 გრამი, ჯიგრიგის ვარიანტი და ღია ნემსკავით. სილიკონი და ნახოთ რა შედეგს მოგცემს. მე ექსპერიმენტები და გამომდინარე. რა თქმა უნდა. მოკლედ, ახლა უნდა დავიწყოთ, როგორც ხდება ხოლმე, ქორჭილას მოძებნა. ივაგნოთ ნორმალურ გუნდს, იქნებ კარგიც იყოს. და შემდეგ უკვე სატყუარების ცვლა და სხვადასხვა მონტაჟები უნდა გამოვიყენოთ. ეხლა უკვე თეოზის აქტიურობიდან გამომდინარე. აქტიურ იმეც ვიტოვებთ, რომ თეოზიც იაქტიურებს და კარგი დღე შედგება და კარგი თევზაობა. წავედით ეხლა ვითევზაოთ. Წაგივიდა, გატყდა ნავს. პატარა გავუშვათ. რაზე დაჯდაგია? აი, ფეტიში არის ელექტის ფიჭო. აბა, ჩემ ხერა დაგილიჯა. ოპ, დაჯდა კაც. აა, აი დაჯდა. მოზრ არ არ გამოტარა ფიტროზე გაგილიჯა და აა ეს ცოტა ოჰო არა უშავ ზომა
Tantaze da çıktı da. Bütün çarşı bistros. Tan kayzom var. Ana bas. Magra ibrisiz. Ne dedi? Ეგეთი გიგანტია? გიგანტ არ გავს, მაგრამ ცოტა მებრძოლი კი არის. ცოტა კი არა, ნავი დაატრიალა ფიჩა. აა, რაღაცა დიდი უნდა იყოს, კი, მოიცა. ხო? აბა? აა. შედარებით. მოიცა, აი, აი, აი. შედარებით კი არა, მოდი, მოდი. ოპა! კარგია. აბა. Aba mı güzel değil? Ne yani? Tiksami. Oh, ha o imajı gamu de bulun hem skandal. Tiksami silikon ispadi arga va puço. Evet ha. Aha. Ben nasıl rogura olsun? Eseki gavu ket, ha metal vibi. Şey nasıl? Ben vermoyuz. Vermoyuz sen ha. Ay, geti exemplar da içira giyo. Da uçiret. Metal. Ay sen metal vibze. Sen perze. Şöyle yeriz ama ağıyor. Çak de bitiriz. Bravo. Kareve. Kargı ya. Hiç o dacda tan rogori kay. Oh magari dacda. Bu hiç çöp para uçlandı. Midi midi midi. Kıyamından gama uçtarı. Oh kargı ya. Midi ya. Ara ara. Ay sen ama at ha ama iyi ama iyi ama iyi. Ay ne kadar evo? Georgi seks veri met ma gamar tladam met zgada vedi metalu ibza. Ta şedegiz dayı da. Ay seti Çin uri çve ule brevi. Made in China metalu ibi. Kamagari feri ya. Şar şen gavsu egit ferzi pivolat. Oha, kide dacda. Maklet. Oha, tan. Ağzım bu ne? Hop, o diyak. Rezina sadece bu metal magat. Ta vici. Oha, seti. Ay megavre bu, ne kadar ramdeni patara lipsi tar ya, ramdeni kasa xariyam var ya, koyun gamralı da mert mi? Kara onu bir dadiyan, alba chance, ay zaliyam var ya. Taç da ki de verdi, patara. Patara bici ya. Zadi başkat. Karık he. Ha. Da. Gidiyor gidiyor. Kayın kayın. Ragatsa akhlishi Ravitsi Ravitsi ver momqavs da Ragatsa obob kaizoma a oi tsuda tatsa aho ara mains saravsha obob oi zero a eseti metalivi iseu rom tvane peri khedo upro metad aktivuri abet kamas moqse ai megobrevo eseti metalivi Ravitsan ეფექტურია დღეს. არაგიო. კი. კი, თან განსაკუთრებით ეგეთ მომწონო ფერები ფერში დიდად აქტიურობას ამჩენს. ესეთი მომწონო ფერი მოსწონს დღეს. აბა, ნახოთ ამ გატარებაზე რა სიგანს. აი, რამდენი ლიფსი და მეგობრებო, ნახეთ, ნახეთ, აი აუარება ლიფსი და ქარავნება დადის. Ben gamralı da mert var ama garı ya.
ერთი დაჭდა. ახე, ესე იგი რამაგარი ფერი არის. მაგარი ფერი გამოწეს. ეს ოფალ ფერზე იმდანაც არაქტიურობს როგორც მაგ ფერს. ეს პატარა გასაშვები. ბიჭო, ნახე რა. რა გადმოაგდო პირიდან ამ ამაძაღლმა. აი მეგობრებო. ლიფსიტა. ლიფსიტა. ჯო შეჭმული ხოდო და აი. აი მეგობრებო, რატო იღებს მეტალ ვიბზე? აი ესეთ პატარა, ეს ქოესეც ხორჭილას ლიფსიტა, ხედავ? აი ეს გადმოვარდა პირიდან ამ მამაძაღლს. წადი. დაჭდა. და ზის, თევზია, ბიჭო, თან კარგი ზომა უნდა იყოს. აა, ოკეი, რა, კომეთქი კონდა ამოიღო. აბა, შენიელი, კაი, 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 კაი. ოფერზე არის. თან კაი. მოკლედ მეგობრებო, ეს ფერი ხა მომწინდა და მოდი სხვა ფერი მოსინჯოთ. ჩვენი მეტალ ვიბებიდან. სადარი ება სადარი. ისე ისინი, აი, ეს ოქროსფერი აი. ეს ოქროსფერი მახსოვდა რომ იყო. აი. კარგია. ესე იგი, ო, იგივე ფერი. მე მოგვითალო მაქვს იგივე ფერი ამ. აჰა, აი, ნახე რა კაია. ფორმატ და ისიც ფერი. კი, კარგი. აბა ნახოთ რა სიზამს ოქროსფერი. ოქროსფერიმაც დაიჭირა და თან მე მგონი კარგი გიო. აა, რაცა კარგად იბზის და აბა მოვბანდი გიხილოთ. ოპოპოპოპო. აა, მოდი აბა სადახა. ო, კარგია, კარგია, კარგია შენგენაც მალე. კარგია, ოქროსფერმა დაგლიჯა. ხო, კარგი, კარგი. შორს აიღო, რა გემრიელი გამოსაყვანი იყო. აი მეგობრებო, აი ესეთი. ლამაზი ოქროსფერი. რა თქმა უნდა, ჩინური, არაბრენდული. AliExpress-ის ტავარი, გიო. რა სიტყვა AliExpress-ის ტავარზე? მაგარია. აგერ შედეგი აგერ. გიო დაიჭირა ჯიგზე? შენი ერთი. გაბრაზებული არა მე. ვიბროკუძე ხო? დიახ. პირველ ჩარტმა სილიკონზე ხედავ. ოპ, დაჭდა. დაჭდა. არა, შორს. შორს დაჭდა. შორს დაჭდა და ხან კარგად იყვის რავი აბა. პატარა. არც ის ვარდისფერ ვარდისფერი ახლა გადაწყვეტს. ხო, ვარდისფერს პატარა ის. ხო, ხო. კარგად. აი. ზოთ. დაჭდა. პატარა. არა, არა, ნორმალურია რავი რა. ტანტაზე დაჭდა. ისეთი არა, არა დიდი. ოპა, ეს ოა, გიო, ეს უკვე კარგია. გონი რა ვიცი ბიჭო, აა ისეთი დააბზრიალა. აა, რა ვიცი. ორია თან არ არის ცუდები. აა, კარგია. ორი ცალი. ხო, აი ესეთ ვარდის ფერზე და აბა ნახოთ კიდე მეორე რაზე დაჭედა ტანტაზე. ხო. აი ესეთ ტანტაზე დაჭდა. ოღა ერთი დაჭდა კიდე. ოპ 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 ეს არ ხუმრობს? მეორე თუ არა? არა, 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 ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. აჰა. ო, გოჭია. სადარი გადაყლაპული ნახე. გიო, შენ ხო არ გქამ პინცეტი? კი, კი, როგორ არა? აგერ, აგერ. აჰა.
მაგით უკეთესია ხო? შენი სადგომი. მეთხოვე. ფიჯო. კოხერის მაკრატელით იქნებ მიუწუტე. შოსაც და? ძან. ვიბროკუდი ნახე, აი ესეთი ფერგიო, ეგ გრევეა იყო. აა, ვიბროკუდი. აუ, მე კიდე ვადიდებ ამას და ან ჯერ არ გავიდო. აჰა, შენი ოხერის მაკრატელი. მეგობრებო. ვარდისფერი აი ეს ფერი ძალიან მაგრამ უშვაობს დღეს აი ეს. და რაღაცა ახლა მინდა დავაყენო განსხვავებული ახალი სილიკონები. რა დავაყენოთ ახლა ჩვენ? დიდი მინდა თან დავაყენო. აი დიდი აი ეს რა გაკეთე. ეს აი ფაილი თუ რები იქ ტანტა არის. ეს დიდი ტანტა. ხო, აბა მოდი დიდი ტანტა დავაყენო. და გარდა კონფეში ლურჩი. არა, ლურჩი არა მაქვს. სამწუხაროდ და აი დიდი ტანტა. იქნება დიდი დაიჭიროს. ჩარტყმა? იყო? ე აი კიდე აი ოპ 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 აა ესე უბაგუნებს მაგრამ თუ ახლა რას უბაგუნებენ ოპა დაჯდა ოპ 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 ესე აი გიო ნახე ნახე რა შვება აა აიღო წაიღო ბიჭო აუეს გიო მომამზადე აა ნახე რა ეს შოკია ბიჭო ეს არ წახვიდე რა ნახე ნახე აუეს ძალიან გიგანტები არიან არ ვიცი ორია თუ ერთია და ვა შევიდა ნავის ქვეშ ბიჭო ბიჭო მოიწა სად არის სად არის აბა აბა ის სად არის აუ რა ხელა ძალიან ხელა ძალიან მიდი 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 ვა შეგენაცვალე ვა მეორე მეორე ვა მეორე პარტარ მეორე პატარა მარა ნახე რა ზე ტანტაზე დი ტანტაზ ნახე ბიჭო რა ხელა ჩოგამბადეში არ ტევე გაუშვი ეს რა არის ნახე მონსტრი დინოზავრი ვა რა კარგად აქ გამოდებული. აი მეგობრებო. დიდ ტანტაზე. ჩინური სუპერკონტინენტი, რა ვიცი, მაგარია. ხო ხო რა მხილა. მოდი აბა ახლა შენ. ეს ძალიან დიდია გიო რა. ხო არ გავზო მოდ. კი კი ახლა ვე. ვა! ამ ხილა აუ რა მხილა ბიჭო. აა. უფ! ბიჭო. რა, გაზო. აი ეს აბადინე. დაუდოთ აბა აგერ. აი ეს ნო ეს ნო ესოთა წინწაწია აბა. 36. 36-ია. კარგია. ვაუ. მალადეც. ვაუ, მაგარია. მოგცემ ამ ტიტანტას გიო აი. აჰა, ტიტანტას. აი მას გაუკეთე. არა მოიც, აჰა მოგცემ. აი ჰაჰა გამომართვი. ეგ არის მგელი თურმე. ჰაჰა. უ შეგენაცვალე. რა წაიღო? მაგარი იყო. აა. დრო გაჩერდა ისე. შოკი, შოკი. მაგარია. აბა მიდი. დიდია? ვემზადო? დიდია, მიდი აბა. აა დიდი, დიდი არ არის მაგრამ. კაია, კაია. მოდი მოგეხმარებ მაინც. ო, კარგია, კარგია, მოდი. ოღა. დიდი არისო, მაგრამ ძალიან უცნაურად დაგირა. შენი არია, კაც. კარგი ზომა. ჩარტყო საერთოდ არ უქონდა. რაზე დაჭდა? ტანტაზე და ნახე. სადაა გადა? სატყო არის, თქვათ, იმის ზონიანები გადა. გადაყლაპული აქვს. აუ, რამხელაზე რა. მაგარია ის სატყო არა.
აი ჩარტმა და კარგათაც დაჭდა და ოი ბძვის ხოიცი შენ. აა ეს არ უნდა იყოს. ცუდი. აა მოდი აკა. აა ვიცი ბიჭო. აა ორია ბიჭო მე მგონი ორი. ორია დიდია. რა მაგარი ყოფილა ეს ტანტა. არ დატოვა ქორჭილა იმენა რა. გულგრილად. და ეს ოპა. აა დაჭდა ოპა, დაჭდა. ოხო, ხო, ეს კარგია. ო! ტანტა ისევ, ტანტა, ტანტა ძმაო. აა, მომეცი ჩემი. სატყუ არა. როგორ? ეს დაჭდა. ხო, რაღაც ორივე დიდი სილიკონი აყენია და რავი. ოხო, ხო, ხო. ფიჩო, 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 დაანგრია. რა არის ნეტა? ოა, კარგია, კარგია. ოო, კარგი ზომა. თან იმაზე, ხო? ტანტაზე რა თქმა უნდა. გიჟივითა ეს ტანტა სასწაულებს ახდენს რა. ხო, მაგარი ხო? გატარებაზე. შენი ერია. კარგია. თან ნახე რა უკრაშილიკოს. აა. სამიჩიანი სილიკონი ნახე როგორ აუს ამოზებული. სამიჩიანია, შენ. აგარი. აა დაჭდა აქვე ნავთან. და ვა გიო მაგარია იქ. ფიტო რა ვიცი, რაღაცა აქვე ნავთან. ვა რაღაცა ოპა, წაიღო, წაიღო, წავიდა გიო, წავიდა! ამაგეთ. ყვა, მიაქ, ბიჭო. თმოშებულია გიო. აუ, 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 აუ. დავი, დავი, დავი. ვა! ვა! დიდ სილიკონზე. ვა, ბიჭო. ეს იმაზე დიდია. ნახე. აუ, ესე იგი ფიო იმაზე გადავიდე? ეს რა მხელებია, ბიჭო, ეს რა არის და? ამხელა, ამხელა ქორჭილა ძმაო. ესე დაადგინე. აა. ვაა. ამა შეხედე, ბიჭო. დაწინაბერე. აუ, რა მაგარია. სასწაულია ძმაო. ვაიმე. შოკია. შოკი და ვერ გამოდივარ ძმაო. დააწინე, აჰა, დავა გავზომეთ. დაადეკოცე 37. ხო, ოცე, კარგი. 38. 38. 38 ძმაო. 38. აი. ზუსტად. 20 აგე? აგე რა აქვს? დაწებული. სადაც ყუდის ბოლოს. 38 მეგობრო. ვალად, ნელა უმატებ. ვაუ, მაგარია. აი, ვარო. ე, მოიცო, წევა რაღაცა გიჟივით პოტიო. მიდი, მიდი გიო. ხოდა. ვაა, მოდი. ოპა, დიდია, დიდია. მიდი, მიდი. დავაი. ალგე ძევარ და რაღაცა მონსტრი დაჭდა თუ რავი რა არის? აუ, რავის ქვეშა. რავის სადა? ნელა, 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 ჩოქი არ გა. აუ, კაც რა? არა, არა. არა, არა. აგე რა. მიდი, აქ არის. კაია, კაი ზომა, მიდი. კაი. ანტაზე ხო? კი, კი, არა. აბა. აი რა, მაგრამ кайი. აი გოჭია. კარგია, კარგია. ტანტა, ტანტა ფრინავს. მერე ჩავაგდე. ეს ცოტა გიო, ცოტა ღრმათი მასკენ, თორე მალე გაგიფუჭეს. აი ისა. ნიჭო, ნახე გუშრო ჩავაგდე? რაო გიო? მაგრამ მე სამი პატარა. პატარა. პატარა და იმ დიდ ტანტას ხედავ. აჰა. არ შტანტა აგიჟებს რა.
ვა გიო წაიღო დიდი სილიკონი მიყენია ძალიან და მოამზადე აა 4 ინჩიანი სილიკონია ეს გაუშ გაუშ ვიქ ოდი აბა მოამზადე წესი დიდი უნდა იყოს თუ არა კი ოპა ეგ არის უჰ ჯავიკმა ნახე რა ხნა ჯავიკია თუ რა ქვია ამას რა ვიცი ოა სასაულები ხდება დღეს ოიცა მოგცემ ამ სილიკონსაც გიო მაგ არა იმას მაგ რა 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 მაგარია მაგარია ძმა უჰ შოკი შოკი მოახედე მოდი ვაშკაც ა შენიერი აი სტანდარტული ზომის ხო ეს ყველას დიდი ამაზე დაჭდაი ეს არის მერედითიო თუ რაღაცა რომელზე ა ეს აი ა ეგეთი მეც მაგ შენინა ხო როგორ ცოტა აპასიურდა თევზი და გიორგი მეგრევე დააყენა უჯიშო სილიკონის სახელად უჯიშო და ეგრევე დაიჭირა რა ეგრევე როცა გიჭირს მოკლედ ეგ უნდა დააყენო რა ფერი მოკლედ სასაული უჯიშო ფერი სასაული უჯიშო ფორმა ვათ ხუზა აბა დაუშვი რა სიღრმეა ვნახოთ სიამ აი დაჭე აი შენერ ოღონდ შევიცვალეთ ლოკაცია მეგობრებო და ეხლა ახაც მოვსინჯავთ აი დაჭდა ახალ ადგილზეც მაგრამ პატარაა ცოტა წაიბრძოლა ხო იცი შენ ტანტაზე დაჭდა ტანტაზე მოიცი შენ ტანტა ვაშკაც დადე არა აი კიდევ ერთი არა პატარები რა აბა დაყოფილზე დაჭა ხო მაგრამ აა ნიჩო არა უშავს ხო ეს არ არის პატარა ოხ ტელეფონის кейსი გამოვიდოთ დაი ფანატიკის ჰიპნოზი ხო მშვენიერი მეგობრებო დღეს დავასრულეთ ალგეთის წყალსაცავზე თევზაობა თევზაობდით სპენინგით ვიყავი გიორგისთან ერთად სალმებით. მინდა გითხრათ რომ იყო ბწყინვალე დღე, აი არაჩვეულებრივი დღე იყო დღეს. ძალიან ბევრი დავიჭირეთ, ძალიან ბევრი გაუშვით. დღეს იყო კარგი ზომები დაჭერილი, 38 სანტიმეტრიანი ზომის ქორჭილები, რამაც პირადად მე უსაზრო დიდი სიამოვნება მომანიჭა მოკლედ, აი ამ დროს როგორც გიორგის ვეუბნები ხოლმე დრო ჩერდება რა, აი და ვარ შოკში. კი, კი, აი, ალბათ გვეტყობა ემოციებზე. კი, იმ მომენტში სხვა სამყარო, სხვაგან ვარ, სხვა სამყაროში. საგანზომილებაში. კი, ბატონო. მოკლედ ორიოდე სიტყვით ტრადიციულად ვიდეოს ბოლოს მოგახსენებთ.
წარმატებული სატყუარების შესახებ და დავიწყოთ. დღეს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული იყო აი ესეთი კარამელის ფერი დიდი ზომის ტანტა, ეს არის თუ არ ვცდები 2.7 ინჩი. ასევე მეგობრებო წარმატებულია ხოლმე ხშირ შემთხვევაში ესეთი პატარა ზომის ტანტაც, მაგრამ დღეს დიდმა ტანტა მოკლედ ფურორი მოახდინა, მე რომ როგორ მიყვარს ამ სიტყვის გამოყენება, აი ფურორი მოახდინა ამ სატყუარამ. კი, მერე შენ გადაგიკვნეტა ხო? კი, შუაზე გადაჭამა. გადაჭამა და წაიღო. ასევე აი ესეთი პოლარისი, ჯავი კი, რავი როგორც ხან როგორ უწოდებენ, ხან როგორ, ესე ძალიან კარგი იყო. ასევე კარგი იყო ლურჯი ფერის ვიბროკუდი, გამორჩეულად, აი ესეთი მუქი იასამნის ფერი, მოლურჯო ფერის, ძალიან კარგად მუშაობდა. ასევე აი ესეთი ფერის ტანტაც კარგი იყო. რა თქმა უნდა, კარგი იყო ფანატიკის ჰიპნოზის, ნუ რამოდენიმე ცალი დავიჭირე. Ну, секси импакти, რა თქმა უნდა, ლეგენდარული секси импакти. მაგრამ დღეს ტანტა მაჯობა. კი. ტანტამ აჯობა. კი. ტანტამ დღეს ყველას აჯობა. მოკლედ, შემდეგ გიორგი მოგახსენებ თავისი ექსპერიმენტის შესახებ. მოკლედ, დღეს მინდოდა ძალიან დამეჭირა მეტალ უბებზე. პირველი რომელიც დაუჭირე თეუზი იყო ასეთი ფერის ფორმის 7 გრამიანი. რომელიც კობასნა ჩქარია. აი ხარ. ყოველთვის შედეგი მოაქვს ხოლმე. და იცოდეს ხო? სადაც არ დამაღალა და ამსაც ძალიან კარგი. მათ ტაიგერ ფერში. მოკლედ შემდეგ მოусინჯე რამდენიმე ფერი, სხვათა შორის შედეგი არ მქონდა იმ ფერებზე. პირველი იყო ესეთი ნაცრისფერი წითელ თავში. შემდგომ უფრო ნატურალურ ფერში მხოლოდ ნაცრისფერი. Ну, განსაკუთრებით იჭირა ყვითელმა, ну, ახლოს მოვიდან კადრთან, ესეთმა ფერმა. Яу, ратомღაც არასდროს არ ვიყენებდი ხოლმე, მაგრამ დღეს რა იმუშავა. Да, ყოველთვის მუშა ფერი არის. აი ეს ფერი, კი. Ну, განსაკუთრებით ჩემთვისაც საყვარელი ფერი ხოლმე. ყოველთვის შედეგიანი არის ეს სატყუარა. მოკლედ, მეგობრებო, გიორგის ექსპერიმენტმა როგორც კი გაამართლა, მეც გადავერთე მეტალ ვიბებზე. Да, მეც აი ესეთ ფერში, ოღონდ ცოტა პატარა ზომის 5 გრამიანი მეტალ ვიბით თევზაობდი და დავიჭირე კარგი ეგზემპლარების და საკმაოდ ბევრი და ასეთე ოქროს ფერიც, აი მინდა აღვნიშნო, რომ მაგანაც კარგად იმუშავა. კი, კი, ოქროს ფერმაც ძალიან კარგად იმუშავა. ძალიან მაგარი იყო. და შორი დისტანციიდან დაიჭირა. კი, კი. მოკლედ, მეგობრებო, შესანიშნავი იყო რა, აი არაჩვეულებრივი დღე, დღეს იყო ტიტანებთან ბრძოლა. ალგეთის ტიტანებთან ბრძოლა იყო დღეს. განუმეორებელი და შთამბეჭდავი დღე. კი. ეხლა ვაჩვენოთ ჩვენი ნადავლი გიო, ჩვენს მაყურებელს. აი მეგობრებო, აი გიგანტები აგერ. ამხელაზე არიან. დაწესებული აგერ არის კიდო მეორე. კიდევ შიგნითაც არიან, ნუ პატარებიც არის, აი აგერ ცოტა დიდი ზომები. ოი, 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 გამოწურა. არაუშავს. აი, ესეთი ზომები. მოკლედ, მეგობრებო, შესანიშნავი კარგი დღე იყო. დღეს მართლაც კარგი დრო გავატარე გიორგისთან ერთად. თქვენც მინდა წარმატებული და სასიამოვნო თევზაობა გისურვოთ. დროებით, მომავალ შეხვედრამდე. დროებით.